ვალ 21 სექტემბერს. დასავლეთ საქართველოში დროგამუშავებით ღრუბლიანობა მოიმატებს. უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმას და ეჭექს ოლოდებით. ზოგან შესაძლებელია ძლიერი. დაუბერავს დასავლეთის მიმართულების ქარი 10-15, ზოგან ძლიერი ჩიდვეტი 22 მეტრი წამში. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაბლობში 21-26, მთაში 19-24, მაღალმთიან რაიონებში 14-19 გრადუსი სითბო. აღმოსავლეთ საქართველოშიც დროგამუშავებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმას და ეჭექს ველოდებით. შესაძლებელია სეწყვა. იქროლებს დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში, ზოგან შესაძლებელია ძლიერი 17-22 მეტრი წამში. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა ბარში 26-31, მთაში 20-25, მაღალმთიან რაიონებში 15-20 გრადუსი სითბო. თბილისშიც დროგამუშავებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას და ეჭექს ველოდებით. დაუბერავს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი 10-15 მეტრი წამში, რომელიც დღის მეორე ნახევრიდან დროგამუშავებით შესაძლებელია გაძლიერდეს 17-22 მეტრ წამამდე. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა +27 გრადუსი.